მიყვანეს შევედი იქნებ გოროზია სამხარეო პოლიციის ოფისი გუნავა პარტია თავისუფლების მესტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლერინაკანი 3 მაისის ღამეს მესტიის გამგეობაში მომხდარ ამბავს იხსენებს რასკეუბნებოდი ვიქტორიო თავისუფლისო და მოიხსენიო შეიძლება თავიო შარში რატო ყოფოს თავს ლერინაკანი ამბობს რომ მას და დანარჩენ 6 ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელს საკუთარი კანდიდატურის მოხსნას გუბერნატორი და სამხარეო პოლიციის უფროსი მუქარით აიძულებდნენ ლერინაკანის თქმით ის იმღამეს გამგეობის შენობაში პეტრეზმელებმა იძულებით მიიყვანეს შენობა შიგნით გარეთ იყო გადავსებული ადგილობრივი მათი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, პარტიული სიის შემოადგენლობა, გარეთ კბილებამდე შეიარაღებული. ალიანსის წევრები ყვებიან, რომ იმ ღამითვე, როგორც კი ეს ფაქტი შეიტყვეს, ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი გამგეობის შენობაში მივიდა. სწორედ მათი მოულოდნელი მისვლის გამო ვეღარ აიძულეს ოპოზიციონერი კანდიდატები, რომ უკვე ხელმოწერილი განცხადებები კანდიდატურების მოხსნის შესახებ საოლქო კომისიაში წაეღოთ. რომელიც სტრუქტურული ნარვის უბრალოდ ეს ადამიანი აიწულებდა ამ ორ ოპოზიციონერ კანდიდატს რომ განცხადება დაეწერათ და გამოსულიყვნენ იმ პარტიებიდან რომ დაეტოვებინათ ის პარტიები რომელსაც თვითონ წარმოადგენდნენ ნაციონალებს დაუკარგეს რეიტინგის ვარჩი ამ ამოსულ ეს არავის არ მოეწონება რაც გაკეთდა იმ ღამეს რაც შეიძინეს იმ ღამეს ეს არავის არ მოეწონება მე 3 მაისს განვითარებული მოვლენების შესახებ ოპოზიციონერებისგან განსხვავებულ ვერსიას ყვება მესტიის გამგებელი კოჩაჭელიძე ადასტურებს რომ იმ დღეს მესტიაში მართლაც იმყოფებოდა გუბერნატორი თუმცა ამბობს რომ გოროზიას ჩასვლა სამშენებლო პროექტებს უკავშირდებოდა და არა არჩევნებს ეს იყო ჩვეულებრივი რიგითი ამოსვლა მიღმდიოდა იმ ღამეს პროექტების ირგვლივ განხილვა პროექტების განხილვა და მოხდა აბსოლუტურად პროვოკაციული ნაბიჯების გადადგმა საერთოდ ზემოსვანეთი მოკლებული არ არის პროვოკაციებს წინა საარჩევნო პერიოდებში ადგილობრივი ხელისუფლება აცხადებს, რომ სვანეთში მომავალი ადგილობრივი არჩევნებისთვის ყველა კანდიდატს თანაბარი პირობები აქვს შექმნილი. ოპოზიცია კი არ გამორიცხავს, რომ მსგავსი ინციდენტი არჩევნებამდე კიდევ გამეორდება.